მოგესალმებით. ალექსანდრე ვლასოვი, აგრარული უნივერსიტეტის დოქტორანტი. წარმოგიდგენთ ჩემს თემას: ისტამბულის შემცველობა ქვევრის ღვინოებში. მოგეხსენებათ, UNESCO-მ 2013 წელს ქვევრში ღვინის დაყენების წესი შეიყვანა არამატერიალურ კულტურულ მემკვიდრეობათა ძეგლთა ნუსხაში. სოფლიოში გაზრდილია ყურადღება ქვევრის ღვინოებისადმი, გაზრდილია მოხმარება და ასევე ქვევრის ღვინოებს აწარმოებენ უკვე საზღვარგარეთ. ამის ფონზე საქართველოს შესწავლილია მხოლოდ ჯანმრთელობისათვის სასარგებლო კომპონენტები, ხოლო სოფლიოში გაზრდილია ყურადღება ისეთი ნაერთებისადმი, როგორიც არის მაგალითად ალერგიული რეაქციების მედიატორი ჰისტამინი. ჰისტამინი შეუძლია გამოიწვიოს ნაბახუსების სინდრომი, თავის ტკივილი, ალერგიული რეაქციები, კანის გაწითლება, ხანვა, ცემინება და ასე შემდეგ. საქართველოს მასშტაბით მოახდინეთ 80-მდე ღვინის ქვევრის ღვინის ნიმუშის კვლევა. დადგენილია, რომ ჰისტამინის პროცილებას ღვინოებში ახდენენ რძემჟავა ბაქტერიები, ხოლო იმ ნიმუშებში, სადაც მივიღეთ ყველაზე მაღალი ჰისტამინის შემცველობა, ვიკვლევთ მიკრობიოლოგიურ ფონს და შემდგომ მოხდება ჰისტამინ მაპროვოცირებელი ბაქტერიის იდენტიფიცირება და საბოლოოდ ამ ბაქტერიის ინოკულაცია ხელოვნურად მომზადებულ, ეგრეთ წოდებულ მოდელირებულ ნიმუშებში, სადაც გვექნება სხვადასხვა გარემო, სხვადასხვა pH გარემო, სხვადასხვა ალკოჰოლის შემცველობა, საკვები ელემენტები, სხვადასხვა დიდარი გარემო. და საბოლოოდ მიზანი მდგომარეობს იმაში, რომ მივიღოთ ის გარემო, სადაც კონკრეტულ ბაქტერიას შეუძლია ყველაზე მაღალი ჰისტამინის შემცველობის კონცენტრირება. ამ შემთხვევაში გვექნება გარკვეული ინფორმაცია და ცნობა, თუ რა პირობებში შეუძლია ღვინოს იყოს ჯანმრთელობისათვის უფრო არახელსაყრელი, და მოახდინოთ აი ამ პირობების იდენტიფიცირება დროულ ეტაპზე და არსებული ინფორმაცია გაუზიაროთ როგორც სამეცნიერო ნაწილს, ასევე სამრეწველო დარგს და გავცეთ გარკვეული რეკომენდაციები და მივიღოთ პირველი ინფორმაცია საქართველოში ჰისტამინის შესახებ ქართულ ღვინოებში. მადლობა.